მოკლული კესარია აბრამიძის საუბარი ინტერნეტში ვრცელდება, რომელიც 1 მაისით თარიღდება. ქვია დაშორებულად, მე ეს ერთი თვეს მივარდებოდა სახლში რა და უარესებს საკეთებოდა რა. და წამოსული რა ვარ მაინც მიდის სახლში რა და მაინც არ მანებებს თავს რა ჩამოდი მანიპულირებს და მენატრები ამბავენ და მე თავის მაკაც მომითხრა რომ მაგიტო გიბარებს რომ იძახისო დაუბრიდავ და თავსაც მოვიკლავ ახლა მაგას ესე უყურო არ ვერავიტანო სულ მეუნებოდა ისე თუ დაგშორდებიო დაგბრიდო მირჩევნიაო იმიტომ რომ ჩემს მე რა სხვასთან წახვიდეო მაგას ვერავიტანო რა ეგეთი ტიპია რა ავატყოფია და ნუ აი ხო ხდება გამწარებულია რა დავშორდი და რა დავშორდი ვითომ წამლები დალია და თავსი კლავდა ხო ვითომ კამერით დამანახა და თვითონ მე მივიდა სავატყოფოში ამოსარეცხეთ ხო და ნუ ესეთი მანიპულატორი ტიპი არა და ხო რო ჩამოვიდე უეჭველი ვიცი მაინც მომადგება მაინც ან თბილისში გადამეტრება უეჭველი და რაღაცა ყლეობა მოხდება და ნუ რა ვქნა არ ვიცი ხა დაჭერაც არ მინდა და რა გავაკეთო tredi.com ქართული სოციალური ქსელი